დედაჩემს უმზადებთ მეორე კვებას, ბანანს, ხაჭოს და ფინიკი მაქვს კიდე. გუშინ დედაჩემი მყავდა ანალიზებზე, მოგეხსენებათ მე სიმსივნე აქვს და მყავდა ანალიზებზე და მოგეხსენებათ მეგობრებო, აი უმაღლესი აქვს ანალიზების პასუხები რომ ნახეთ, სისხლის ანალიზის და ყველაფრის პასუხები და ნუ სიმსივნეც რა თქმა უნდა დაპატარებული აქვს და ეს ყველაფერი მეგობრებო, აი ამ ჰერბალაიფის პროდუქტების დამსახურებაა ნამდვილად. რომ აი დაწყებული ესე იგი იქიდან გემოგლობინიდან დამთავრებული როე ყველაფერი საუკეთესო ქონდა დედაჩემს. მადლობა ამ კომპანიას. და ძალიან გახარებული ვარ, რომ აი ეს ქალი მინდა რომ ვაცოცხლო აი ამის წყალობით და 100 წლამდე მივაღწევინო. ეს ჩემი ოცნება და მიზანია და აი 100 წლის მერე, 100 წლის რომ გახდება, მერე კიდე გადავიღებთ ვიდეოს ერთად დედაჩემთან ერთად. აბა.